ჩემო ძმაო, ნაკრების მომავალი კაპიტანი ვინ უნდა იყოს? აი კაშო რო წავა. კიტეიშვილი. რატო? რავი, კარგად თამაშობს. და ეს ბოლო დღეებია რა, კაპიტანია. აი კიტე რატო? უფროსიცაა და კიტე. დიახ, კიტე. მე გეთანხმები რო იცოდე. კაკაბაძე ან ქოჩორაშვილი, იმიტომ რომ ჩვენი გურჯანელი ნადირი უფრო აი ლიდერული თვისებებით გამოიხატება და კაკაბაძე ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და ძალიან კარგი ანუ გამწვავებები შეუძლია და უფრო კარგი კაპიტანი იქნება. რავი, ჩემი აზრით, კიტე, მეც, კიტე. კაი ფეხბურთელია და უფრო ამ ბოლო დროებში უფრო კარგად თამაშობს და უფრო კაია. კიტე ყოველთვის კარგი იყო, უბრალოდ ტრავმები ქონდა ხოლმე ბავშვობო თორე. კიტე ყოველთვის მაგარი იყო. საქართველოს გაუმარჯოს. აბა რა, ჩემო ძმაო, აბა რა. მიქა უტაჩა. რატო? რავი, კარგად თამაშობს, ძალიან კაი კაპიტანი იქნებოდა. კი ბატონო, მადლობა, ჯიგარი ხარ. ჩემი აზრით კიტეიშვილი უნდა იყოს, რადგან იგი არის სულ ძირითადი ფეხბურთელი არის, თუნდაც შტურმში, თუნდაც ნაკრებში და სულ ყველაზე გამორჩეული იყო რა. შენ რას ფიქრობ? ჩემი აზრით მამარდა, იმიტომ რომ მსოფლიოში ტოპ მეკარეებშია და ჩვენი ნაკრები ძალიან ბევრჯერ აქ გადარჩენილი. კი ბატონო, ჩემი აზრით უნდა იყოს კიტე. თუ რატო ამას რეკლამის შემდეგ გავიგებთ. თქვენ რას ფიქრობთ, ვინ უნდა იყოს მწვრთნელი და მწვრთნელი არა, კაცო, კაპიტანი ვინ უნდა იყოს დაწერეთ კომენტარებში.